ვაიმე ცივა, ვაიმე ცივა. ცივა! სალამ მეგობრებო, რა ვახართ? ესე იგი, რამ გამომიყვანა ეხლა აქ? სანამ რამეს გეტყვით. შეხედეთ რა ხარისხია. ლამაზი ვარ. Nope. ძალიან მნიშვნელოვანი საკითხით მოგაკითხეთ, რომელიც არის მოტოს განახლება. ვაიმე არ გეწყინოს. ერთი წუთი, ერთი წუთი. ამახსნევინე, ამახსნევ. ეს არის რა ჩემ გონია, ამახსნევინე. ვაიმე არის 2018 წლის, რომელიც არის რა თქმა უნდა ძალიან კარგ კონდიციაში, მაგრამ ცოტათი ძველდება. ოღონდ, ვაიმეს კი არ გულისხმობ. ვაიმე მეგობრებო არის აურა, რომელიც არის Z900 ფორმაში. ასე რომ თქვენ არ გიგონოთ რომ ვაიმე სადმე მიდის. უბრალოდ ვაიმეს ახალი მუხტი ჭირდება. ხვდებით? ვერა, არ გამიკვირდება, იმიტომ რომ მეც ვერ ხვდები რას ვამბობ. ისე ვაიმე ჩამომყავს, უბრალოდ ცოტათი ახალი. მინდა 20-24 წლიდან ზევით ჩამოვიყვანო, ისევ კავასაკი Z900. ანუ ისევ ვაიმე. თუ ვინმე კიდე არ იცით, ვაიმე ჩემი მოტოს სახელია, რომელიც აგერ ამ ადამიანმა შეარქვა YouTube-ზე თავის დროზე. ანუ იმის თქმა მინდა რომ YouTube-იც მაგ გადავიდეთ უყურეთ, კაი რაღაცები არის. ნახევარი ევროპა მოვიარე ცოტა ხნის წინ და შეგიძლიათ უყუროთ ვიდეოებს. ხო და რა თქმა უნდა მოტო უნდა ჩამოვიყვანო, იმიტომ რომ მოცემულ მომენტში ძალიან იაფი ღირს და რო ჩამოვა და შევაკეთებ უკვე სეზონიც იქნება. ეს იმის შემახსენებელია რომ მოცემულ მომენტში სეზონი არ არის და მე ესეთ ხლად არ უნდა მეცვას. მაგრამ სილამაზე მსხვერპლ ვაიმე კიდევ ვერ ვთქვი. სილამაზე მსხვერპლ დავით, ერთხელ ავცავთ. სილამაზე მსხვერპლ არ ვხუმრობ, მართლა ვერ ვამ. სილამაზე მსხვერპლს მოითხოვ. დიდი მადლობა. ხო და მოკლედ ვეძებ კომპანიას, ვინც ჩამომაყვანებს ახალ ვაიმეს და ვინმეს თუ სურვილი გექნებათ მომწერეთ, რომ დამეხმაროთ ჩამოყვანაში. სულ ამისთვის გავიყინე, წავედით სახლში, ცოტათი გავთვე, მე მგონი გამეყინა შთამომავლობა.